მანამდე არ მოგიდგენთ საქართველოს ვარსკვლავის წამყვანების ხიარული ეპიზოდების ტოპ 10-ულს. მეტად ჩემ ნიკაპს მინდა იჭერს. ბე როგორ ახარ, საიდან ხარო? ალბათ პასუხობს, რამდენი წლის ვარ, აქედან აქედანი. არეტა საიდან იყო? ძა ნახალოკელი არ. ოლე ლალო ლალიო, ოლე ლალო ლალი ლაო. იაბა დაბუდეო. ნათე პა დამწვადა. ძალიან კაი გოგოა, სულ ესე კი არ არის ხოლმე. ძალიან კაი გოგოა, უბრალოდ ჩვენ მადაგაგუმი და. ნანახე. უკუშენდამდე ქორი. А ты знаешь, Гванцев, вчера вечером мы с Лянкой гуляли там. Да, озеро, и, да? И... и там все наши ли, вот эти родные мои друзья, Ленка, Овка. Ой, Наташка, привет. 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 Камерчик. Гванца, гванца, гванца. Гванца, гванца. Гванца, гванца. Алла, пахуна, пахуна. დიდი რამდენიმე წელი არ გამოსულა კონკურსებზე და ესე იგი მანამდე გამოსულა. ანუ ამის გამოსულება აქვს. გაქცეული მაგაზე პასუხი. ეგ კითხვა დაისვა და პასუხიც გაეცა. გვანცას კარგა მიშა. ძალიან კარგად არის, არის. ой, севичёт калина поле уручья. ой! параня молодого полюбила я. ой! გამარჯობა. არ გადავა ეს ჟიურის გადასაწყვეტია. იო. იო. ვერ გადახვედი. ანი გადავიდა და თავიდა. დამღალე უკვე ხდები, აი, ნახე. ვალალალი. ვალალალო. ვალალალი. დიქტა დაგვედა, დასვიდა. დიქტა დაგვედა, დასვიდა. დიქტა დაგვედა, დასვიდა. დიქტა მე მართლა დაგვისვალდა და თუ გინდა გადაიდე. მართლა არა. კლაპოში ვარ. რა, კლაპოში. ბათუმ ის პიაცაზე კლაპოში. ნუ შვები ეგრე, ნუ. შენ ნაღლა ხარ, შენ ნაღლა ხარ. დასველდე.